საბჭოთა ტოტალიტარიზმი და კულტურის სამინისტროში მიმდინარე პროცესი პარალელებს ხელოვნებათა ცოდნები და სამოქალაქო საზოგადოების სხვა წევრები ავლებენ. პირდაპირ ამბობენ, რომ რეპრესიების სახეზეა და თეა წულუკიანმა პოსტი უნდა დატოვოს. Უკვე არსებობს პეტიცია, მზადდება აქცია. Ერთ-ერთი ბოლოვის წინააღმდეგაც შესაძლოა წულუკიანმა გაილაშქროს, ეს ლაშა ბაქრაძეა, რომელმაც დღეს კულტურის სამინისტროს მიერ მითითებული შეცდომების ფურცელიც გამოაქვეყნა, რის დართვასაც გეგმავდნენ წიგნზე, თუმცა როგორც ჩანს, წულუკიანის უწყებას სულ სხვა მოტივაცია ამოძრავებს. Რიზა ციციშვილი გაეცნო წერილებს, გამოხმაურებებს, ის განაგრძობს ახლა პირდაპირ ეთერში საუბარს. თეონა, სულ რამდენიმე წუთის წინ გამოაქვეყნა ლაშა ბაქრაძემ ლიტერატურის მუზეუმის დირექტორმა კიდევ ერთი ახალი პოსტი, რომელშიც ის კიდევ ერთხელ ბოდიშს უხდის საზოგადოებას და მოუწოდებს იმ ადამიანებს, ვისაც აქვს უკვე ელენე დარიანის წიგნი და მოასწრო ამ წიგნის შეძენა, დაურთოს შეცდომის ფურცელი ბოლო გვერდზე და სთავაზობს ასევე PDF გვერდსაც და ამბობს იმასაც, რომ შეცდომები გამოსწორებული იქნება და აუცილებლად ეს წიგნი კიდევ ერთხელ დაიბეჭდება შეცდომების გარეშე იმ ადამიანების მხარდაჭერით, ვისთვისაც ლიტერატურა და ზოგადად სალიტერატურო ცხოვრება მნიშვნელოვანია და ლიტერატურაც მნიშვნელოვანია ამ ქვეყანაში. თავად ლაშა ბაქრაძე ამ დრომდე დუმს უარს ამბობს ინტერვიუზე, ამბობს, რომ თავს გრძნობს შეუძლოთ და ზოგადად ამბობს იმას, რომ მოგვიანებით ის მზად არის კიდევ უფრო მკაფიოდ გააკეთოს განმარტებები და თანახმა ინტერვიუზეც რაღაცა პერიოდის შემდეგ. ელენე დარიანის წიგნში ჩასაკრავად შეცდომების გასწორების შემდეგი ფურცელი გვქონდა მომზადებული. ვისაც გაქვთ წიგნი, გთხოვთ ამობეჭდოთ და ჩააკრათ წიგნის ბოლოში. თუ გნებავთ PDF ვერსიასაც გამოგიგზავნით, კიდევ ერთხელ ბოდიში. წიგნს ახლიდან აუცილებლად დაუბეჭდავთ საზოგადოების იმ ნაწილის ხელშეწყობით, ვისაც უყვარს და აინტერესებს ქართული ლიტერატურა და კულტურა. Zogadat kulturul ცხოვრებაში მიმდინარე პროცესები, ეს წმენდა და საკადრო ცვლილებები, როგორც ამას უწოდებენ ის ადამიანები, ვინც ეს პროცესი დაიწყო. Საუბარია თეა წულუკიანის მიერ დანიშნულ დირექტორაძე, როგორც ხელოვნების მუზეუმში, ასევე კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოში. Არის ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური თემა ბოლო დღეების განმავლობაში. Ჩვენი რესპონდენტები ძალიან მწვავედ აფასებენ თეა წულუკიანის პოლიტიკას და ზოგადად კულტურის პოლიტიკას ჩვენს ქვეყანაში და ამბობენ, რომ მაღალ ფიციური კადრების გადინება სხვადასხვა სახელოვნებო სფეროებიდან არის ძალიან მძიმე შედეგის მომტანი სხვადასხვა სფეროებში და მათ აგონებთ საბჭოთა რეპრესიებს. ისინი ამბობენ, რომ ჩინოვნიკების მიერ, არაკომპეტენტური ჩინოვნიკების მიერ მიღებული გადაწყვეტილებების მომსწრენი ვართ ჩვენ და სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი პროტესტი და ზოგადად მოთხოვნა ძალიან მკაფიოდ თეა წულუკიანის გათავისუფლების შესახებ ამ პოსტიდან. Ძალიან გაურკვეველი იყო თავიდანვე ეროვნული მუზეუმის, ასე ვთქვათ, ამოჩემება. Და კონკრეტულად დავით ლორთქიფანიძეს. Ჩვენ შეიძლება ვისაუბროთ დარგობრივ სპეციფიკურ საკითხებზე და პრობლემებზე და ამოცანებზე, რომელიც გადასაჭრელია, ან საკადრო ცვლილებებზე, ასევე ჯანსაღ გარემოში, მაგრამ არასწორ ინფორმაციაზე დაყრდნობით რომელიმე ინსტიტუციის ან ინდივიდის კრიტიკა და უხეშად რო ვთქვათ, რასაც წარმოადგენდა ეს კრიტიკა ლანძღვა, რა თქმა უნდა, მიუღებელია მით უფრო დემოკრატიული გარემოსთვის. როგორც ჩანს, ოცნების ხელისუფლებას აქვს გადაწყვეტილი ყველა ის თავისუფალი და დამოუკიდებელი სივრცე, რაც კი დარჩენს ჩვენს ქვეყანაში მაქსიმალური კონტროლის ქვეშ აიყვანოს. ძალიან სამწუხაროა, რომ ხელისუფლება ებრძვის ავტორიტეტებს, ხელისუფლება ებრძვის იმ ორგანიზაციებს, რომლებიც წარმატების სტანდარტს და წარმატების კონკრეტულ მაგალითებს ქმნიან და აჩვენებენ. Მე ვისურვებდი უფრო მეტ თანამშრომლობას ხელოვანებთან, ღია კარის პრინციპით, კულტურის სამინისტროს წარმომადგენლების კომუნიკაციას სფეროს წარმომადგენლებთან, იმიტომ რომ ჩვენ ყველას გვქვთ კივა ამ სფეროში არსებული ვითარება. ეს არის რაღაცა ახალი, ეს არის საკმაოდ ძველი გამოცდილი პოლიტიკა ერთმართველი უკონტროლო პარტიის რეჟიმის ხელში, რომელიც ვერ იტანს თავისუფალ აზრს, ვერ იტანს მის ასე თქვა დირექტივების, რომელიც შეიძლება იყოს სრულიად მცდარი და არაპროფესიული, მას ხდება წინააღმდეგობა ქვემოდან სისტემაში და ამიტომ ის ერეკება შესაბამის პრობლემის შემქმნელ კადრებს სისტემიდან ნებისმიერი საბაბით.
Tu gadavxedavt bolo dghebis moulenebs kulturul tsxovrebashi, vnakhavt rom bolo ori utsqeba, romelits ase vtkvat gaxta tavdasqmis obyekti kulturi saministros mkhridan da ikidan moxta adamianebis printsipi shakhsna ganmartebis gareshe gatavisupleba aris erovnuli muzeumi, khelovnebis muzeumi, mat choris da aseve kulturi memkvidreobis datsvis saagento. David Lortkipanidze tslebis ganmavlobashi khemzvanelobda am utsqebas, sored ert-ertma chvenma respondentma axsena Da, unde vă rog, ჩვენ არაერთხელ შევთავაზეთ დავით ლორთქიფანიძეს, რომელიც თეაწლუკიანის ministrat მოსვლისთანავე პრინციპში ჩამოაქვეითეს, ასე ვიტყოდი და უნიშნეს ახალი დირექტორატი, შევთავაზეთ მას ნებისმიერი ტიპის პლატფორმა, სასაუბროთ, ის ამბობს, რომ ჯერ არ არის მზად ინტერვიუსთვის, თუმცა ჩვენ ველოდებით და ვთავაზობთ აგრეთვე პირდაპირ ეთერში კიდევ ერთხელ მას ნებისმიერი ფორმით ინტერვიუს და საინტერესოა, რას იტყვის დავით ლორთქიფანიძე, იმიტომ რომ არის კადრი და არის დირექტორი წლების განმავლობაში ეროვნული მუზეუმისა და თუ ვინმე იცის სამუზეუმო ცხოვრება ამ ქვეყანაში ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო შეიძლება ითქვას არის დავით ლორთქიფანიძე.